ჭავჭავაძის სახელობის სამეცნიერო ბიბლიოთეკაში საინფორმაციო ცენტრი გაიხსნა, რომლის საშუალებითაც ბიბლიოთეკაში თავმოყრილი სამეცნიერო ლიტერატურა ყველასათვის ხელმისაწვდომი გახდება. სამეცნიერო სფეროში მომუშავე ადამიანებს შესაძლებლობა ექნებათ ინფორმაციები მარტივად ელექტრონული ფორმით მიიღონ. მსგავსი ცენტრი ხუთ ქალაქში, ზუგდიდში, ბათუმში, თელავში, ცხინვალსა და ქუთაისში იხსნება. ამ პროექტის ფარგლებში ქუთაისის სამეცნიერო საზოგადოება საშუალება ექნება ელექტრონულად, დისტანციურად, თბილისში ჩაუსვლელად, ისე რომ, ასე რომ ვთქვათ, ფინანსური ხარჯებიც დაიზოგება და ენერგიაც ძალიან ბევრი სამეცნიერო გამოცემა იქნება ხელმისაწვდომი, როგორც ქართულენოვანი, ასევე უცხოენოვანი და ვფიქრობ, რომ ნამდვილად წაადგება ეს მათ სამეცნიერო საქმიანობას შემდგომი წინსვლისათვის. ცენტრის დანიშნულება არის მაქსიმალურად ხელი შეუწყოს რეგიონში მომუშავე მეცნიერების საქმიანობის სრულყოფილად და დროულად წარმართვას. ამ მიზნით ცენტრის თავაზობს რეგიონში მომუშავე მეცნიერ მუშაკებს ჩვენი ბიბლიოთეკის სერვისების სრულად ათვისებას და გამოყენებას ადგილიდან. ქუთაისიდან შეძლებენ ისინი ისევე გამოიყენონ მთელი ჩვენი შესაძლებლობები, როგორც ეს შესაძლებელი არის თბილისში. ქუთაისის სამეცნიერო ბიბლიოთეკაში რჩეული არის იმ პრინციპით, რომ ეს უკვე სამეცნიერო ბიბლიოთეკა არის ერთი და მეორე ჩვენ ხანგრძლივი ურთიერთობა და თანამშრომლობა გვაკავშირებს. მათმა თანამშრომლობა ჩვენთან გაიარეს ტრენინგი, რის შემდეგაც კვალიფიკაცია მათი უკვე შეესაბამება ამ ცენტრის საჭირო მოთხოვნებს.